Bede, bede. Oh, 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 va geçiyor, va. Va geçiyor, va geçiyor. Kopar, kopar, va geçiyor. Bir çoğuyla bu kadar zaten. Biz kadarına diyoruz. Çiğler, zıgalar, bu kız varsa da hepsini kaçır. Karı kaçır bugün. Kaçsa zadede kavuşur. Bu kumet izler. Mezroko ba zalyan mumge bieni ma zalyan shramat evadi. Ama devru shramat. Yeklam ausme sami isme tsveli. Erti didi buga. Agdali sobel savas. Oda is patarebi. Sam. Yekla zerita da sam mushaoba chveni tkhilis. Adre semindi iqo. Yekla tkhilia. Mere es khere morcheba ise us semindis mola da es va mere mosatebi maks. Tsukhebs saderekebit qolobda. Ani gaushekh. Ეგ დინარე არის, მე ცოტა ხნის მე როისა სიცხორა გამოვიდა ამ ხარეს მეორე პატარა მდინარე გადაიზღელ აფხაზე და ჩვენ შუა რო არის. იქ ისა გავლებული მაქსულ ბაზილი. თუ ქონია შემთხვევა რომ დაკარგვია ძროხები ან იქით გადასული. სამი იქი დარჩა. კი, შეიკარგება ხან ესა. ეს როდიზაგი კარგად. ეხლა ერთი ნახევარ წელს მე რა ზოგჯერ მოდიან. ეხლა აქ მაგრამ და დაცვი იმ ხარეს ეს ცენტრი მხარეს სულ ამაზე ასაღებისა ლაპარაკი ძროხები ძროხები და ვერიან ხო ვერ გადახვა ეწვე ძროხები მღავია ხოდა მე რუს შეხვეწებიან იქანა და რუს რაღაცა ვას გამო რაღაცა შეხვეწებიან რუს და რუსი გადმორეკავს მაგრამ არის შემთხვევები როცა არც გადმორეკავს და იქ კი არის ეხლა თუ არ იწოლება წავა იქით და ხო ვერ წახვა თუ მეწველია შეიძლება არ დაწოვებს ეხლა მე კუბანსკის ძღორები მყავდა ორი ამღელები იყო და წავიდნენ ნავაგებში. Всё. ვინა პატრონი? რუსია პატრონი საღა დაჭრა და სოფლის გაძლიერება რო უნდოდეს ამდამას ერთი რამე სამუშევად გინდა შეიქმნას ერთი 200 კაციანი დავხვალს ფურჩაში. 200 კაციანი. რა უნდა? ან кай დინარი მიდის. გავაკეთებ აუზებს. თევზის საჭირო მე აუზებს. ხო ხალხი დასაგდება. აქედან კი არა, იქედან მოვა ხალხი. ეხლა ეს ხე არის 1965 წელს მე ჯარში რო წავედი იმ წელსაც დარგული ახლა თუ იყრიბებით აქ მეზობლები კი მოვლენ ბიჭები მოდია არა აძრე უფრო მეტად ვიყრიბებ ვიდრე ეხლა რატომ და ეხლა ხო მე არ ვსვამ არაფერი და ერიდება მე და ჩვენი ჩემი ხნის აქ მეური არა აქ რო ვიყო ჩემი ხნის მოგდა იქ ის მოგდა და ხო ჩემზე უნცოცები არიან 10 ხმელზე და ცოტა დაუძახებ ახლა ზოგარბია მოდი და რაღაცა სახა რა აულა მე ნამა ძალიან წავლენ და გლოსავდი ერთ მეორეზე ძავლენ კი იბრიბები ეხა ეს არის 2 ჰექტარ ნახევარზე მაქვს ხილის პლანტაცია გაშენებული ეს მამაჩენი ჩაყრილი 1958 წელსაა ჩაყრილი მე რე იქი დაუმატე მე იქი მიუმატე და 2 ტონა 2 ჰექტარზე ცოტა მეტია 2 ტონა 2 ტონა ნახევარი მოდის იმიტომ აქ სილიანი მიწა ცოტა ეხლა წელს რა გამართლა ბუნებამ თუ არა აი ნახევარის იქით ფოთოლი არ ხონდა მას ცხილებს დაბლა ისა სილა მაღლა მიწა და ჩამოყარას უღან წელს кайია თაროსანა გაკეთეთ თუ არა თაროსანა არა იმდენი მოუწამლეთ არა ჟირიცადი შე წყარო არის ცხილი ის მანდარინი გაფუჭდა არავის არ უნდა. დაფნა ერთი 1200 ლარი ჩავაბარე. ეს რა გიშოს ბავშვებს? ამით ბავშვებს ხო არ ასწავლიდი? ეს ძირითადი წყარო ეს და საქონელი მე საქონელი იყო. ჩვენ საშო დაჭლი ვიყავ და მოვლენ ჩამენ. აი ჩვენი მაღლა გიმენა.